რა ერთია თქო წყვილი მინახავს მოხუცებულებიც კი რომლებიც შედიან თავისთვის საყვარელ ციგნის მაღაზიაში და ყიდულობენ ყოველ კვირა ციგნებს აი ეს არის გერმანელი ხალხი რომელიც არ მოიკლებს ამ სიამოვნებას და მას ასე ვთქვათ ბებიისგან და ბაბუისგან აქვს ეს ტრადიცია რომ შაბათს უნდა შევიდეს ციგნის მაღაზიაში და პარასკევს საღამოს ან შაბათს და იყიდოს ციგნები რომელსაც კვირის მანძილზე დაგეგმავს და წაიკითხავს მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას რომ ის მივიდეს ასე ვთქვათ ერთ-ერთ გაყოლებაზე ქუჩის სადაც სწორედ ბუკინისტური ციგნებია და იქ წააწყდეს რაღაც ისეთ მნიშვნელოვან ციგნს რომელიც სრულად დაუგეგმავთ რომელსაც სრულად დაუგეგმავად შეიძლება. ეს სხვადასხვა რამ არის რა. ეხლა, როდესაც ციგს უჭირს და მანდამანიც გერმანული ტრადიციებით არ გამოვირჩევით, მე ვფიქრობ, რომ ციგნისთვის, არა მაღაზიისთვის, არა კონკრეტულად გამყიდველისთვის, ციგნისთვის ეს იქნება მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, დარტყმა და ადამიანებისთვის, რომლებიც ასე თუ ისე, ასე ვთქვათ, გადააწყდებოდნენ რაღაც ციგნებს და ყიდულობდნენ. მე ვფიქრობ, რომ აქედან პირველ ყოვლისა უნდა ამოვიდეთ რეალობიდან, ბუნებრიობიდან, რაც იყო ბუნებრივი ქალაქში ის შევინარჩუნოთ და ამავე დროს ციგნის პოპულარიზაციით. გასაგებია, თქვენ როგორ ფიქრობთ, დაზარალდებიან ამ ტის ადამიანები, ან მოაკლდებათ მათ ესე ვთქვათ, ყიდველი თუ კი ისინი ცოტა მოშორებით დადგებიან და იგივე ჭერებს. აკრავდა იმ ადამიანებს მოაკლდებათ ყიდველი, მაგრამ ნუ ეს არ მოგიმატებათ თქვენ ესე ფიქრობთ? მაგ ამ შემთხვევაში იცით რაც ახლა ცუდად გამოდის ცოტა რომ აი ახლა მე თითქოს და მინდა რომ აუცილებლად რაღაცა ვიშოვოთ აუ გამდიდრდე მაგით მაგრამ ასე არ არის ნამდვილად რა ზოგადად ტიგნის მაღაზიებს ძალიან უჭირთ ახლა ვისაც ვინც ოდნავ მაინც ერკვევა ამ ტიგნის ბიზნესში ძალიან კარგად იცის რომ მიუხედავად იმისა რომ გამომცემელიც ვარ გარდა იმისა რომ ფარმაციის დირექტორია ზუსტად ვიცი რა როგორ აქვს საქმე გამომცემელ და როგორ აქვს ტიგნის მაღაზია. ტიგნის მაღაზიების საქმე არის ძალიან რთულად. მართლა ძალიან უჭირს ტიგნის მაღაზიებს და მიუხედავად იმისა რომ გამომცემელი საქმე არის საკმაოდ კარგად. ანუ ჩემი როგორც გამომცემელი საქმე არის საკმაოდ კარგად, ჩემი როგორც ფარმაციის საქმე არის საკმაოდ ცუდად. სხვა ქვეყანაში ღირდით იმ ტიგნებს? არა, იმიტომ რომ ტიგნის მაღაზიებს აქვს საკმაოდ ტიგნი ხო მაღაზიაში უნდა გაიყიდოს, ხომ შენი ტიგნი ხო მაშინ მაღაზიაში იყიდება საბოლოო ჯამში? შენი პროდუქტი. ჩემი პროდუქტი არ ხო ჩემ მაღაზიაში იყიდება, ყველა მაღაზიაში იყიდება, ხო? მაგას ვამბობ. ანუ ზოგადად ციგნის მაღაზიების საქმე არის საკმაოდ რთულად, იმიტომ ძალიან ბევრი ხარჯი აქვს. ანუ გვინდა რომ ციგნის მაღაზიები იყოს კარგ ადგილებზე, ცენტრალურ ადგილებზე, იქ ფიქირებია ბევრი რაღაცა, ესა ხელფასები არის, რომელსაც საკმაოდ ცოტას ვიხდით, იმიტომ რომ მეტის გადახდა არ შეგვიძლია და არადა ყოველას გვინდა რომ ციგნის გამყიდველი ეს იყოს პროფესორი იყოს ამავე დროს და მოკლედ რა ბევრი პრობლემა არის რა. ანუ ტიგნის მაღაზიებს რო დახმარება ჭირდება დღესდღეობით, რა, ეგ დახმარება, რა ვიცი. გეთანხმები, მაგრამ არა მათ ხარჯზე. შესაძლებელია ტიგნის მაღაზიებში. ვის ხარჯზე ხო, მაგრამ უნდა გავერკოთ, რა, ვის ხარჯზე? ანუ ტიგნის ხარჯზე თუ ტიგნის, ანუ მოაკვდება იმ ადამიანებს, რომლებიც ყიდიან, ხო? უბრალოდ ესე მოაკლოთ იმ ადამიანებს, რომლებიც ყიდნენ სიგარეტს, კოკაკოლას, ასე შემდეგ. ეგ ზოგადად რო გადავწყვეტოთ მაშინ თუ ჩვენ გვინდა გარევაჭრობა, იმიტომ რომ ეს არის დასაქმების ერთ-ერთი სახე. მაშინ სხვა საკითხი არის, თორე უბრალოდ ესე შეიძლება უფრო მეტადაც მოაკლოთ იმ ხალხს და უფრო მეტი იყოს ის ადამიანი, რომლებიც ყიდნენ კოკაკოლას და სიგარეტს და ასე შემდეგ. ანუ სოციალური მომენტის მოხმარება აქვს, მე მგონი არაკორექტულია. მაგრამ კოკაკოლას და ასე შემდეგ ცოტა იმ კუთხით მიუთქა ჩვენი ხელისუფლება, უბრალოდ ქალაქს მერია, რომ ცოტა არაესთეტიურია ამის ქუჩაში გაყიდვა, როდესაც ციგნთან დაკავშირებით იგივე თქმა არ შეიძლება. შეიძლება მოიცამლო ყველაფერში თავი დაანებო ქუჩაში ნახე. ანუ ორი სხვადასხვა მომენტია, ხო? ანუ ორი სხვადასხვა მომენტია. ანუ თუ ჩვენ სოციალურ მომენტს განვიხილავთ, სოციალურ მომენტის განხილვა მაგ თვალსაზრისით არასწორია. კი ბატონო. რა შეიძლება ხა ესთეტიურობას მანამდე ვილაპარაკებთ ჩვენ, ხო? დე. აბსოლუტურად ვეთანხმები რატის, რომ არაესთეტიური ციგნის გაყიდვა ნამდვილად არ არის. თუმცა რაღაცა მომენტებში ის ტენდები, როგორებიც იყო დღესდღეობით და რაც მანამდე ვთქვი, მაინდამაინც ესთეტიური არისო. ანუ შეიძლება რომ თუ ამას რაღაცა სხვა სახეს მივცემთ და რაღაცა სტანდარტიზაცია წყალებში გავკეთეთ იმ ხრივ, რომ უფრო ლამაზი ტენდები იქნება, ელემენტარულად არ იქნება. კი, იმდენი ციგნი ელაგას უარ ჩანდა ის ტენდი თუ გახსოვს ახლაში. მარტო ჩარჩო ჩანდა. არა, ის ტენდები შენ თუ გახსოვს ცელოფნები ცელოფნები მწერიან ცელოფნებში რაღაცაში გახვეული იყო და შენ ახლა ეს კაი მომენტი გახსოვს ზაფხული რო იყო და კაი მზე რო იყო და ეს ზამთარში და ის რაღაც ცელოფნები გადაფარული და ხო მაგრამ ესთეტიურობით არ გამოიჩეოდა ახლა წვინდა ესთეტიურ თვალსაზრისით ვუ შევხედე ხო მესამე საკითხი არის ციგნი გვინდა თუ არა ქუჩაში გადავაწყდეთ თუ არ გადავაწყდეთ ხო ხო ეგ მომენტი არის ერთადერთი რეალური არგუმენტი არის ის რომ არ გინდოდა შენ ციგნის ყიდვა და გაიარე შემთხვევით გადააწყდი ქუჩაში.
ნავიცი ახლა ასე არის ეს რაღაცა არგუმენტი არის რომ ანუ ასე ვთქვათ წიგნის რეკლამა არის ანუ ბაისა რა ქვია ასე ვთქვათ ბანერები როგორ აკრა ისა რა ქვია ყოველ ადგილზე და რო დაარქვა რომ აი აქ წიგნი იყიდე წიგნი იყიდე და შეიძლება უცოდ იგივე ანუ რეკლამა იყო ასე ვთქვათ რა წიგნის რეკლამა იყო რომ ის წიგნები იყიდებოდრეა კარგი ვიდრე წიგნის რეკლამაზე და იმ პრობლემაზე გადავიდოთ მე მაინ რატი თქვენ ახსენეთ რომ ძალიან ესეთი არაფრთხილ გადაწყვეტილებებს იღებს ყოველ შემთხვევაში ეს იყო ძალიან არაფრთხილი გადაწყვეტილება როცა ციგნის ეს ქუჩაში გაყიდვა აიკრძალა რატო იღებს ქალაქის მერი ესეთ გაუფრთხილებელ გადაწყვეტილებებს რომელიც ქალაქის იერსახეს ძველ სულს ეს ვთქვათ ქალაქის ძველ სულს დაკარგვინებს ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქის ორგანიზება ქალაქის ასე ვთქვათ გასუფთავება ქალაქის ფასადების შეხება ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგი მაგრამ ამას კარგი და მნიშვნელოვანი ტრადიციები არ უნდა შეეწიროს. მე ვფიქრობ, რომ ისინი ძველი და ახალი ჰარმონიულად უნდა შეერწყას ერთმანეთს. ამის ძალიან დიდი გამოცდილებები აქვს ევროპულ ქალაქებს, ბებერ ევროპულ ქალაქებს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს ამბიცია უნდა გქონდეს, რომ 1500 წლოვანი ისტორია უნდა ჩანდეს ქალაქში. 1500 წლიანი თუ არა 200 მაინც, 20 წლის ისტორია მაინც, რომელიც კარგია და რომელიც მისაღებია, რომელიც ინტელექტუალურ პროდუქტს უკავშირდება. რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრი უცხოელიც ჩერდება ამ ციგნების მაგალითებს და ნახატებთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? როდესაც ოჯახში იბადება ახალი სიცოცხლე, ბებია და ბაბუას არ გამორიცხავს ის, ხო? ეს რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ყველაზე კარგ ურთიერთობებს ეს ადამიანები ამყარებენ ერთმანეთთან, ხო? სულ ახალგაჩენილი ბავშვი და ბებია და ბაბუ. ანუ ძველი რაც კარგია, რაც მნიშვნელოვანია, რაც თბილია, რაც ემოციურია, რაც დამახასიათებელია ქალაქისთვის, რაც ამ ქალაქის ხელწერაა და ხასიათია. ის არ უნდა შეეწიროს ახალ კარგს. მე ამას ვამბობ. და არ უნდა ვიყოთ ცალმხრივები ამ თვალსაზრისით. მე არ მინდა ვიყოთ ცალმხრივი და თქვა რომ არიქავ მარტო ციგნის ის უნდა იყოს და კი, უნდა ვიფიქროთ იმაზე რომ მაღაზიაზეც ვიფიქროთ და ადამიანებზეც რომლებიც რამდენიმე ათეული წელია ამ საქმეს ემსახურება. და რომელსაც ხა ემოციური დამოკიდებულება მაქვს მე რომლებაც უამრავი რამ სიკეთე გააკეთეს პირადად ჩემს ცხოვრებაში და მრავალი ადამიანის ცხოვრებაში. რატი ბოდიშ გადაწყვეტინებ ახლა, იმიტომ რომ აი თვათაშორის აი ქუჩის მოვაჭრეები შეიძლება რაღაც დიფერენცირება მოხდეს რა, ანუ ერთი არის რომელიც აი წმინდა მოვაჭრე არის რა, აი მართლა იძულებს ყიდის არანაირი ასე ვთქვათ ინტელექტუალური დატვირთვა მის გაყიდვას არა. მაგრამ არიან მართლა რამოდენიმე ადამიანი ასე ვთქვათ გამოჩენილი ქართველი ციგნის კუჩის მოვაჭრეები, რომლებთან მართლა ტელეფონის ნომრები იცის რატიმ და ბევრმა კიდევ სხვამ და მეც ვიცი და რომელიც აი მართლა რაღაცა განსაკუთრებულს ქმნიდნენ. მე დარწმუნებული ვარ, ზუსტად აი იმ ადამიანებს ახლა რომელზეც რატი ამბობთ, არა? იმ ადამიანებს არც დედაენის ძეგთან არ მოვაკლებ. არ იმათ მაგერად ნულაპარაკეთ. კარგი იქნება რომ არა, მე მგონი აი ზუსტად იმ ადამიანებს არ იქნება რომ ეს ადამიანები ვასაუბროთ, კარგი იქნება. არც იქ არ მოვაკლებ. ძალიან კარგი იქნება ამ ადამიანების გამოცდილება, ამათ ძალიან დიდი გამოცდილება. ციგთან ურთიერთობის, მყიდველთან. როდესაც სამი ადამიანი გაჩერდება იმასთან, ერთი ადამიანი მეორეს ურჩევს, ციგნის გამყიდველს და იმ ციგნის გამყიდველებს ყველაფერი წაკითხული აქვს. აქ უცხო ადამიანებთან დიალოგში შესვლა არის და ეს წლების მანძილზე ხდება. აჰა. წლების და არა ეხლა, ხო? და ეს არის ცხოვრება, ეს არის ქალაქი. ჩემთვის ეს არის. და არ ეს. და როდესაც შეიძლება ვიღაცას შეევა, როდესაც შეიძლება შეევაჭროს ადამიანი, ხო? ეს უკვე აღმოსავლური ნაწილი, ასე ვთქვათ, ფილისის. როდესაც რაღაცა საუბარი მიდის, ხუც თუ იყიდი რა და აი ცოცხალია, ასე ვთქვათ, ციგნის სივრცე ცოცხალი არის, გახევებული, გახისტებული ციფრების სივრცე. კარი ცოცხალი ურთიერთო. აჰა. და ეს მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის. არ ვიცი ჩვენ რამდენი ვართ. აგერ გიამ ვიღალატა გადავიდა შენობებში. მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. არ ვიცი როგორ ავხსნი ამას, თუ არის ეს არგუმენტი. და ძალიან კარგი იყო და მე მომწონდა ეს. კი ბატონო. და ძალიან ბევრ ადამიანს, ჩემთვის ახლობელ ადამიანს მოწონდა. ხო, სწორედ ამიტომ დავსვი ეს კითხვა, რატო იღებენ ესეთ გადაწყვეტილებებს? კარგი რომ აი ახლა დაფიქრდით. არ გავიგე. სადაც იღებენ ამ ადამიანს? არ გავიგიუტდეთ. ხო, არც ჩვენ, არც ქალაქის ხელისუფლება, არავინ არ გავჯიუტდეთ, დაუფიქრდეთ ამაზე. აჰა. ახლა მივიღეთ გადაწყვეტილება, ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ ამ გადაწყვეტილების ტყვეები ვართ მუდმივად, ხო? ქალაქის ხელისუფლებას ამ ზოგადად ხელისუფლებას ვლაპარაკობ, რაც არაერთხელ მომხდარა. ნუ ვიქნებით ჩვენივე გადაწყვეტილების ტყვეობაში.
ვიღოთ უფრო გახსნილნი, უფრო დაფიქრებულნი, შევიდეთ ერთმანეთთან დიალოგში. და რაც უფრო ქალაქისთვის კარგი იქნება, ერთი რაღაც მაინტერესებს. რატომ უნდა იყოს მაინდამაინც რუსთავაძე და არ უნდა იყოს დაუშვათ? შენ ამ შემთხვევაში მხარე ხარ? შენ არ გეკ, შენ გაწყობს ეს. ან მე არა ვარ მხარე. მე როგორც შენი მომხმარებელი ვარ, ისე მისი მომხმარებელი. არა, სხვანაირად დავთვალოთ კითხვა რა. ანუ ისაც ახლა ჩამოთვალე ეს თელი ლექსი რო დაწერეა სამკად რა. შვენიერ ლექსს. და მათ მომწეს ამის დაწერის საშუალება. ის რატო უნდა იყოს მაინდამაინც რუსთავაძე და რატო არ უნდა იყოს? ეხა მე არ ვამბობ რომ მაინდამაინც დედაენძელთან უნდა იყოს მარტო მეთქი და ანუ რატო არ უნდა იყოს? არ მინდა ფანტასტიკაში გადავარდე, გავკა ბევრი ჩემი მეგობარი და მეც. უბრალოდ არ მინდა ამ რაღაცა ლამაზი ისტორიების მოყოლა. იმდრო ასე ჩა. გავჩერებული ვარ ტრანსპორტიდან ბავშვობაში ჩამოსულეული ვარ რუსთავაძე ყდადამინახავს რაღაც. და სხვაგან მივიდიოდი და ჩამოსულ ვარ და მიყიდია ის ძილი. სხვა ჩემ რაღაცა პრობლემებში ყოფილიყო, ვაკეში გამომივლია უნივერსიტეტთან და გამქცევია თვალი და მინახავს არისტოტელეს პოეტიკა, რომელიც გამოცემულია. ანუ ეს არის ცხოვრება, ეს არის პროცესი. და მეტუმეტეს თუ კი ციგნს უჭერს, იქნებ სხვასაც გაექცეს თვალი და კიდევ. კი ბატონო, ანუ მე არ ვამბობ რომ აი მე იმას კი არ ვიცავ, აი და